განვაგრძოთ დამოუკიდებლობის გამოცხადების დამოუკიდებლობის ბრძოლის პირველ პერიოდში, ანუ ეროვნული ხელისუფლების მთელი არსებობის პერიოდში გარემოს მიმოხილვას. Უკვე ვთქვით, რომ რა თქმა უნდა, საბჭოთა კავშირის სისტემა უდიდესი მტერია. შენ და იბრძვი დამოუკიდებლობისთვის, ის გებძვის ყველა ძალები. და რა ძალები აქვს იმას, ის ცალკე კიდე ცალკე უფრო დაზუსტებით ვისაუბროთ. ეძებ მოკავშირეს დასავლეთში, რომელიც ათწლეულების განმავლობაში ვითომ ებრძვის ამ საბჭოთა კავშირს, კომუნისტურ სისტემას. Იქ რა ხდება? იქ გეუბნებიან, რომ ძე უკვე მოვილაპარაკეთ და რა ქვია, ბალტიის რესპუბლიკები მიიღებენ დამოუკიდებლობას, თქვენ კიდე უნდა გაერთიანდეთ, ახალი საბჭოთა კავშირის შექმნათ. აი სახაროვი არის უდიდესი ჰუმანისტი, რომელმაც გამოაცხადა, რომ საქართველო მცირე იმპერია, ის უდიდესი ჰუმანისტი, იმან შექმნა ახალი კონსტიტუცია, ის ლაურის ნობელის პრემიის ლაურეატია, გორბაჩოვიც მალე გახდება და გახდება აუცილებლად ნობელის პრემიის ლაურეატი. ეს არის ჩვენი ორი სინათლე, ეს არის ჩვენი ორი შუქურა, სახაროვი და გორბაჩოვი, და თქვენ უნდა მიზდიოთ მათ, ჩვენ მათ ვენდობით, თქვენ არ გენდობით. ასეთი მოდის დასავლეთიდან. იმის და მიუხედავად, რომ ძალიან კარგად იციან, რომ უზეეს საბჭოს არჩევნები ჩატარდა აბსოლუტურად დემოკრატიულად, პრეზიდენტი აირჩიეს აბსოლუტურად დემოკრატიულად, რეფერენდუმი ჩატარდა აბსოლუტურად დემოკრატიულად და მთელი ქართველი ხალხი, ქართველი მარტო ქართველი ეთნოსი კი არა, ქართველი ხალხი, საქართველოს მთელი მოსახლეობა მთლიანობაში ცალსახად უჭერს ხალხს ხალხს საქართველოს დამოუკიდებლობას. ამის და მიუხედავად გეუბნებიან, არა. და მართლაც, ესე იგი, ამის ერთ-ერთი ასე იგი, ესე უძლიერესი დარტყმა საქართველოს ეროვნული ხელისუფლების მიმართ იყო მამა ბუშის სიტყვა, წარმოთქმული კიევში, კიევური კატლეტი, რომელიც დაწერილი იყო, ეხა უკვე გაირკვა, რომ დაწერილი იყო ფილა ეს სიტყვა კონდოლიზა რაისის მიერ. მინდა ერთ წუთს წარმოიდგინოთ და შევატაროთ სიტუაცია. მე წარმოიდგინე დღევანდელი საქართველო 2009 წელი. ერთი მხრივ არის სააკაშვილის რეჟიმი გლობალისტური და მეორე მხრივ არანაკლებ გლობალისტური, თუმცა იბრალებს ეროვნულობას, ასე ვთქვათ, ოპოზიცია, რომელსაც სააკაშვილი თვითონ ექსტრემალურ ექსტრემისტულ ოპოზიციას უწოდებს, ქუჩის ოპოზიცია. ორივე როგორ დარბიან დასავლეთში და როგორ ეძებენ მხარდაჭერას დასავლეთიდან და როგორ ნიუანსებს აქცევენ, აი უმცირეს ნიუანსებს, რომ იმან ცოტა ასე თქვა და იმან ცოტა ისე თქვა და აი როგორ და აი რას ფიქრობს და დატოვებენ სააკაშვილს, თუ აი ეს გამოდის ოპოზიცია იძახის დასავლეთმა უკვე გული გაიტეხა. რაზე ეტყობა გული გაიტეხა? პიაპი რამე თქვეს? არაფერ თქვი. რომ აი ჩვენსკენ იხრება, აი შენსკენ რომ გადმოიხარა, რამეზე ატყობ, რამეზე გითხეს? არა. რაღაც ნიუანსებს ეძებენ და რაღაც ეფემერულ ფაქტორებს. მე ხომ ნახოთ, აი ბუში 1991 წელი 1 აგვისტო კიევი. რეებს ლაპარაკობს. ამ პოლიტიკურ პროცესში ჩვენ რესპუბლიკებსა და ცენტრსა თუ თვითონ რესპუბლიკებს შორის მოგებულის და წაგებულის გარჩევას არ დავიწყებთ. ესე იგი შენ უკვე გეუბნებიან, რომ ჩვენ ესე იგი არც ერთ მხარეზე არა ვართ. შენ დამოუკიდებლობა გამოაცხადე ცენტრს ებძვი, ან ცენტრი შენ გებძვი, ჩვენ აქ არ ვერევით. არ ვერევით როდის? არ ერევიან მაშინ, როდესაც ჩვენ ვეხვეწებით მხარი და გუჭირე. ხო გინდა საბჭოთა კავშირი დაიშე? ეს ამას არ მინდა საბჭოთა კავშირი დაიშე. რას გესურს? გარბაჩოვს სიტყვა მივეცი, რომ უნდა დავეხმარო იმპერესტროიკაში. თქვენ ხელს უშლით ამ დამოუკიდებლობის გამოცხადებები და დამოუკიდებლობის ტოლვით. მე რას ამბობ ბუში? ზოგიერთმა უკვე მიმართა შეერთებულ შტატებს თხოვნით გააკეთო ნარჩევანი გორბაჩოვსა და საბჭოთა კავშირის თითეული რესპუბლიკის მართველს შორის. ჩემი აზრით, ეს ჩვენთვის არ წარმოადგენს მისაღებ ალტერნატივას. ისე კიდე ერთხელ გიმეორებს უარს, ნუ მომმართავთ. მე თქვენ დამოუკიდებლობაში მხარს არ დაგიჭერთ. შემდეგ ჩვენ გაზრახული გვაქვს ყველა ახლო ურთიერთობა საბჭოთა კავშირთან გორბაშოვის სახით დავამყაროთ.
გასაგებია ყველაზე ახლო ურთიერთობა გორბაჩოვის სახით თქვენთან ყველაზე ახლო არ იქნება ასე თუ ისე გვექნება ურთიერთობა რამდენადაც გორბაჩოვის ქვეშ ახარ შემდეგ რას ამბობს მამა ბუში ანუ რას ამბობს რა დაუწერა მას კონდოლიზა რაისმა რასაც კითხულობს მამა ბუში და აკვირდა ეს განსაკუთრებით ისა ექსცენტრიულია თავისუფლებას წინ უნდა უძღოდეს ტოლერანტობა უკრაინაში რუსეთში სომხეთსა და ბალტიის ქვეყნებში ყვავის თავისუფლების სული მაგრამ თავისუფლება ვერ გადარჩება თუ ჩვენ ხელშეუწყობთ დესპოტიზმის აყვავებას დაგვიდეთ ესე იგი თურმე რუსეთში და სომხეთში თავისუფლების სული ყვავის გესმით ყვავი ეხლა რა დროს ну кай რუსეთს თავი დავანებოთ მაგრამ აი სომხეთი ამ დროს ებრძვის აზერბაიჯანს წაართვა ყარაბახი და ეთნიკური წვენდა მოახდინა იქა და ეს კიდე გაიძახის იქა რომ ყვავის თავისუფლების სული მაგრამ აი ამად გარდა ესე იგი უკრაინის რუსეთის სომხეთის და ბალტიის რესპუბლიკის გარდა სადღაც თურმე არის დესპოტიები ეხა ყველა განსხვავებს გამსახურდიას რომ არ იყო მაგარი და დესპოტი უნდა მეტი დესპოტი ყოფილიყო უფრო ისეთი უნდა ყოფილიყო ხისტიო მაგარიო და უნდა ამოეხოცაო ამოეჟუჟაო ოპოზიციაო კიტოვანი და სიგუაო ეს გესმით და ეს კიდე მამა ბუში ადამიანზე რომელიც ახლა დღეს უნდა წარმოადგინო ნუ არ ვიცი ნამეტანი ბატკნად იმაზე იძახის რომ ესაო დესპოტია დესპოტი არისო და დესპოტიები ყავიან საქართველოს აქვს ხელველობაში მიუყვეთ ისე კონდოლიზა რაისის დაწერილ სიტყვას რომელიც წარმოთქვა მამა ბუშმა თავისუფლება არ უნდა გავაიგივეო დამოუკიდებლობასთან გესმით ხო გასოთ ის ლოზუნგი ჯერ თავისუფლება მერე დამოუკიდებლობა რომელიც დროშაზე ჰქონდა საქართველოს აი ოპოზიციას რომელმა საქართველო დაღუპა და რომელსაც დღეს ყველა აკინებს დღეს ისინი არავის არ უნდა მაგრამ ისინი იმას იძახდნენ რაც ამერიკამ უკარნახა ისინი ამერიკის ხელმძღვანელობით მუშაობდნენ და ეხლა თქვენ იძახით რომ დღეს რომ ესე იგი აი კიტოვანიო სიგუაო ესენიო ისინი უცუდები ისინი ამერიკის ხელმძღვანელობით რასაც ეუბნებოდა ამერიკა ისინი იმას იმეორებდნენ ამერიკელები მხარს არ დაუჭერენ იმათ, რომლებიც ცდილობენ მიაღწიონ დამოუკიდებლობას ლოკალური დესპოტიზმის შექმნის ფასად. ვიზია პიაპი გამსახურდია. ხო, აბა სხვა ვინ იყო იმ დროს დესპოტი და ეს არა ქვია ჩაუშესკუ და კავკასიის სადამ ხუსეინი. ამ დროს დასავლეთში პრესა აჭრელებულია. ყოველდღიურად იბეჭდება თითო სტატია მაინც თავარ გაზეთებში, მთელ დასავლეთში, ამერიკიდან დაწყებული, ევროპაზე გათავებული. რომ გამსახურდა ეს არის კავკასიის სადამ ხუსეინი, ჩაუშესკუ, დიქტატორის სისხლის მსმელი და ასე შემდეგ. დღეს საყვედურობ გამსახურდა რატო მეტი სისხლი არ დალიაო და საერთოდ რატო არდებს ეს როდაო და რატო აქ ჩახურდა და ჩახოცაო ყველანი. ამ დროს ესენი ასეთ ადამიანზე იძახია რომ ისა დესპოტი იყო და ლოკალური დესპოტია შექმნა. მათ უნდათ ჩამოიშორონ ცენტრალიზებული ტირანია, ესე იგი საბჭოთა კავშირის ტირანია, რომელიც ამ დროს გარდაქმნის პროცესშია, აი ამათ ესე იგი გამსახურდია, რომ უნდა ჩამოიშოროს ცენტრალური ტირანია, გორბაჩოვისო, კაი ბიჭისო. მაგრამ სამაგიერო თვითკვლელობრივ ნაციონალის ნერგავენ, რომელიც ეთნიკურ ზიზღზეა დაფუძნებული. ეხლა საიდან გაჩნდა ეს წარმოდგენა ქართულ ეროვნულ მოძრაობაზე დასავლეთში, რომ ეს იყო ესე იგი დესპოტია. ჯეთი. გამსახურდია იყო პირსისხლიანი დიქტატორი და ეთნიკურ ზიზღზე იყო დაფუძნებული. ესე იგი აი სამაჩაბლოში საზიზღარი გამსახურდია საწყალო ოსებს, სეპარატისტებს, ესე იგი თურმე ესე იგი ეთნიკური ზიზღით უდგებოდა და ესე იგი ხოცავდა და კლავდა და საიდან აიდა პრაღის 24 კონფერენციის მასალები, რომელიც ჭანტურიამ ჩაიტალა ჰაველმა, ის გლობალიზმის ფრია დოსანმა, ჰაველმა მთელ მსოფლიოში გაავრცელა, რომ დაეწერა 24 დეკლარაცია, გამსახურდია და ეროვნული ხელისუფლება ოს ხალხს უწყობენ გენოციდს. აი როგორ შეხმატყილებულებია მამა ბუში, კონდოლიზა რაისი და საქართველოს პუჩისტური ოპოზიცია.
აი ასეთი შეხმატყილების ვითარებაში ებრძოდნენ ერთად ხელი-ხელ ჩაკიდებულები გორბაჩოვი ანუ საბჭოთა ნომენკლატურა, საბჭოთა სისტემა, დასავლეთი ამერიკის მეთაურობით ბუშის და ადგილობრივი ოპოზიცია.